ეგრეთში დაუდო. აი ამისთვის მე მინდა გახაში ახოლმე და რაღაც ჩვენ სამასამდე თანამებრძოლი მე მოკლედ შევეხები ფუნქციებით შეერაღებული ძალებისთვის ასევე მინდა იმ თანამდებობის რომელიც მანამდე იყო მეგული ორგანო ორგანიზაცია მანამდე მარშეშო ანიმოცია ნათელია ჩემთვის და უკვე წარმოსახული სამას იოცე გადაწყდა პოლიციასთან საზოგადო სამხედრო პოლიციის პირად შემადგენელი დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი იწყება ახალი სამხედრო პოლიციის ცხოვრებაში იმ რეფორმებით, რომელიც მომზადდა წელიწადნახევრის განმავლობაში, გათვალისწინებული იყო, რომ უნდა მოხდარიყო სრული გასამხედროება სამხედრო პოლიციის და ხელმძღვანელად დანიშნულიყო სამხედრო ოფიცერი. შერჩეულია პოლკოვნიკი ცუხიშვილი, რომელიც არის სუფთა კარგი წარსულის მეომარი ადამიანი, რომელიც ყველა ცხელწერტილში იყო საქართველოს, რომელიც კი გამოულია და მას კარგად ესმის, თუ როგორი პოლიცია სჭირდება შეერაღებულ ძალებს. შეერაღებულ ძალებში პოლიციის ფუნქცია იქნება მხარდაჭერა ქვედანაყოფების, ასევე პრევენცია და პროფილაქტიკა დანაშაულის. ასე რომ მე ვთვლი, რომ ეს არის ძალიან კარგი გადაწყვეტილება შერჩევის საბჭოსი, რომელსაც მეც ბუნებრივია ვიზიარებ. მე დიდი მადლობა გადაუხადე ყოფილ ხელმძღვანელს კახაჩიხრაძეს, რომელმაც შესძლო და პოლიტიკური სამხედრო რეპრესიული მანქანიდან წელიწადნახევარში გააკეთა მართლაც პროგრესული ნატო სტანდარტებისკენ მიმავალი ქვედანაყოფი. Მან დიდი სამუშაო გაწია და მისმა გუნდმა, ეს რა თქმა უნდა მადლიერებით აღნიშნეთ ყველამ და ის გააგრძელებს მუშაობას შეერაღებული ძალების ეროვნულ გვარდიაში, სარდლის მოადგილედ და ასევე მნიშვნელოვან საქმეებს გაუძღვება. საკადრო ცვლილებები აბსოლუტურად ზუსტად შეესაბამება აი მხედვებს, რაც არის დასახული სამხედრო პოლიციის ჩამოყალიბების საკითხებში. ჩვენ გავიარეთ გარდამავალი პერიოდი, სამხედრო პოლიციის გარდაქმნის გარდამავალი პერიოდი, ამჯერად ვართ იმ გეგმების იმპლემენტაციის სტადიაში, როდესაც გვჭირდება სამხედრო პოლიციის მაქსიმალურად გასამხედრო და სამხედრო ფორმირების სახის მიცემა. თავისი შესაბამისი ამოცანები და თავისი შესაბამისი ფუნქციები. აღნიშნული საკადრო ცვლილებები ზუსტად ამას ემსახურება. უპირველეს ყოვლისა, მინდა მადლობა უთხრა თავდაცვის სამინისტროსა და გენერალურ შტაბის ხელმძღვანელობას ჩემი კანდიდატურის დამტკიცებისათვის სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის უფროსის თანამდებობაზე. ჩემი ამოცანა პირველ რიგში განვაგრძო ის დადებითი ცვლილებები, რაც ბოლო ორი წლის განმავლობაში სამხედრო პოლიციის დეპარტამენტში განხორციელდა. ეს თვისობრივად ძალიან მნიშვნელოვანი და დადებითი ცვლილებები იყო. მეორე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ შევიტანთ უფრო მეტ სამხედრო ელემენტს სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის სტრუქტურებში. ეს ნიშნავს, რომ სტრუქტურულად სამხედრო პოლიცია მაქსიმალურად გახდება თავსებადი შეიარაღებული ძალების გენერალურ შტაბსა და ასევე დაქვემდებარებულ ქვედანაყოფ სტრუქტურულ ერთეულებთან. ჩვენ ასევე გვექნება კარგი განათლების კონცეფცია, სადაც იქნება ყველა თანამდებობის პირის და ასევე კატეგორიის პირადი შემადგენლობის პროფესიული განვითარების გეგმა. ჩვენ ასევე შევადგენთ ძალიან მნიშვნელოვან გეგმას, სადაც იქნება დაუყოვნებლივი გადასადგმელი გარკვეული ნაბიჯები, რომელსაც განახორციელებ დაუყოვნებლივ ასევე მოსამზადებელ პერიოდში მომამზადებ შესაბამის გეგმას რამოდენიმე ეტაპად. პირველ რიგში მე მინდა სამხედრო პოლიციის პირად შემადგენლობას მადლობა გადაუხადო თითქმის ამ ორი წლის თანამშრომლობისათვის. სამხედრო პოლიციის წინაშე ძალიან რთული ამოცანა იყო. იმ ურთულესი მემკვიდრეობიდან გამომდინარე სამხედრო პოლიციამ ამ ორი წლის განმავლობაში გაართვა თავი და შექმნა ქმნის იმ სტრუქტურებს, დაგეგმილია ისეთი სტრუქტურული ცვლილებები, რომელიც შეესაბამება შეიარაღებულ ძალებს და იმ სტანდარტებს, რომელიც მოთხოვნებით გააჩნია ნატოს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სამხედრო პოლიციაში ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმებია დაგეგმილი და მე მინდა ახალ ხელმძღვანელს უსურვო წარმატებები და ყოველთვის მის გვერდში დავდგები. ასევე მინდა ვთქვა, რომ ჩემთვის დიდი პატივია ვიმსახურო ეროვნულ გვარდიაში იმ გამოწვევები, რომელიც ეროვნული გვარდიის წინაშე დგას და მე ვიმედოვნებ, რომ ახალ კოლექტივთან ერთად დიდ მიღწევებს მივაღწევთ.